ახალი სასწავლო წლის დაწყება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის საჯარო სკოლებში საზეიმოდ აღინიშნა. განათლებისა და კულტურის მინისტრი ნანა გაბელია მოადგილეებთან ერთად ვოვა ვეკუას სახელობის აფხაზეთის ნომერ მესამე საჯარო სკოლაში იმყოფებოდა. მინისტრმა და სკოლის დირექტორმა მოსწავლეებსა და მასწავლებლებს სწავლის დაწყება მიულოცეს და წარმატებები უსურვეს. პირველკლასელთა მიღების საზეიმო ღონისძიებაში პედაგოგები და სკოლის წარჩინებული მოსწავლეები მონაწილეობდნენ. სრულიად საქართველოს ვულოცავ ახალი 2024-25 სასწავლო წლის დაწყებას. ვისურვებდი, ფეხბედნიერი ყოფილიყოს ახალი სასწავლო წელი, არა მარტო აფხაზეთის მესამე საჯარო სკოლისათვის, არამედ სრულიად საქართველოსათვის. აფხაზეთის მოსახლეობას ვუსურვებდი, რომ დაუბრუნებულიყავით აფხაზეთში და მომავალ სასწავლო წელს იქ შეხვედროდეთ. მინდა რომ ჩემთვის ძალიან წარმატებული წელი იყოს. როგორც წინა წლებში ვაპირებ, რომ წარმატებულად დავასრულო ორივე სემესტრი და იმედი მაქვს ისე წარჩინებული მოსწავლის სტატუსი შევინარჩუნო. გასული წელი იყო მშვენიერი, კარგად ვსწავლობდი, ფრიადოსანი გამოვედი. ხოლო შემდეგი წელი მინდა რომ იყოს წარმატებული, არა მარტო ჩემთვის, არამედ ყველასთვის. ვულოცავ ახალი სასწავლო წლის დაწყებას პირველ კლასელებს და აბსოლუტურად ყველას.